Гела Гогниашвили горис муниципалитетში სოფელ ხურვალეთიდან 10 ჰექტარ ფართობს ფლობს. 2020 წლის ოქტომბერში ფერმერმა ევროკავშირის პროგრამა იმპარტის მესამე ფაზის ფარგლებში სოფლის მეურნეობის თანამედროვე პრაქტიკის დანერგვა გადაწყვიტა. ევროკავშირის პროგრამის ფარგლებში ფერმერს საჭირო ტექნიკა და ტრაქტორი გადაეცა. Экспертების დახმარებით კი მიწის ნულოვანი დამუშავების მეთოდი თავის ნაკვეთის ნახევარზე გამოსცადა. შედეგებმა არ დააყოვნა. Горелма фермерма харджеби 30% შეამცირა, ამის პარალელურად კი მოსავლიანობა 1-2-ად გაზარდა. Farmers are naturally risk adverse. Фермерები ყოველთვის დგანან რისკის წინაშე, ეს მათ საქმიანობასთან არის დაკავშირებული. Თუ დაკარგავ ერთ სეზონს, მთელი წლის შემოსავალს კარგავ. ჩვენ ამ რისკს სადემონსტრაციო ნაკვეთების დაფინანსებით საკუთარ თავზე ვიღებთ. ჩვენ მათ ვაძლევთ საშუალებას გამოსცადონ ტექნოლოგია ყოველგვარი რისკის გარეშე. Ეს ჩვენი დახმარების ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტია. Ასე მნიშვნელოვანია მათთვის ამ ტექნოლოგიის გაცნობა იმის ჩვენება, თუ როგორ მუშაობს და რა სარგებელი მოაქვს მას. ჩემი აზრით, ფერმერებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ მათ შეუძლიათ გამოსცადონ სიახლეები, როგორიც ახალი ტექნოლოგია, ახალი სასოფლო-სამეურნეო კულტურები და სხვა. Როგორც ფერმერი ამბობს, ნიადაგის ნულოვანი დამუშავების თანამედროვე მეთოდის გამოყენებით მან მნიშვნელოვანი ეკონომია გააკეთა, რადგან მოსავლის მოსაყვანად მას დამატებითი ხარჯების გაწევა აღარ მოუწია. შედეგების დანახვაში კი საუკეთესოდ ეხმარება ისიც, რომ ადგილზე ერთი და იმავე ფართობზე სხვადასხვა მეთოდით მოყვანილი მოსავალია, ტრადიციული და ნულოვანი მეთოდით, სადაც მოსავალი უფრო მაღალი ხარისხის აღმოჩნდა. Мак 10 гектари, 5 нуловантари, 5 დამუშავებულია, შეურებელი მოხრული დადისკო დათესილი და ნულოვანი ჯობნის ბევრით. აქ მე ესეთი მოსავალი არ მიმიღე არასოდეს. სათესი პირდაპირ მოდის და თესავს. რაღაცა მოხნა და დავდისკა, ზედმეტი ხარჯებია. წელსა 30-40 гектарსაც დავთესავ. Კიდევ ერთი ფერმერი, რომელმაც ევროკავშირისა და ფაოს მხარდაჭერით ისარგებლა, სოსო ხუროშვილია, რომელმაც სწორედ ნიადაგის დამუშავების მეთოდით ქართული ჯიშის ხორბალი 3 ჰექტარ ფართობზე მოიყვანა. გასულ წლებში თუ ფერმერი ადგილზე 3-3.5 ტონა მოსავლის აღებას ახერხებდა, წელს მოლოდინი აქვს, რომ მოსავალი როგორც ხარისხობრივად, ისე რაოდენობრივად ბევრად უკეთესი იქნება. რამდენიმე ფერმერმა ავიღეთ ინიციატივა, ვიცოდით რომ ეს სხვა ქვეყნებში უკვე ხორციელდებოდა და ძალიან კარგ შედეგებს აძლევდა. ჩვენს გადავწყვიტეთ შემოდგომით, დავამუშავეთ, თითო გექტარზე დაახლოებით 300 ლარის ეკონომია გავაკეთეთ, მაგრამ თავარი რაც არის, მოსავლის უკეთესი რაოდენობა მივიღეთ, რადგან აღარ მოხდა მიწის გადატრიალება და გამოფიტვა, აღარც მოხნა, აღარც დადისკვა მიწას აღარ ჭირდება. ფერმერები ფაქტურად ყველა უკვე მოწაბინებულია მათ მეერათაც მოხდეს ნულოვანი დამუშავებით ხორბლისა და ქერის მოყვანა. ეს გამოიწვევს ძალიან დიდ მოგებას ჩვენ ფერმერებში, მოსავლის გაუმჯობესებას და ეს მთლიანობაში ქვეყანას ბევრად წააგდებს. ევროკავშირის პროგრამის ფარგლებში ფერმერებთან აქტიური კომუნიკაცია აქვთ ფაოს აგრონომებს, რომლებიც უშუალოდ არიან ჩართულები პროცესში და ფერმერებთან ერთად აკვირდებიან მოსავლის მოყვანას. ნიადაგის ნულოვანი დამუშავების მეთოდით, რომელსაც არაერთი უპირატესობა აქვს ამჟამად მარცვლეული საქართველოში, სწორედ ევროკავშირისა და ფაოს მხარდაჭერით 40-ზე მეტ ფერმერს მოყავს. ნიადაგის ნულოვანი დამუშავება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ნიადაგს არ ვაზიანებთ. დასათესად სპეციალურ ტექნიკას ვიყენებთ, ამ გზით ნიადაგი ნაკლებად ზიანდება, მასში ხდება მეტი წყალი და მცენარებიც უკეთესად იზრდება. ამჟამად მარცვლეული ნიადაგის ნულოვანი დამუშავების მეთოდით 40-ზე მეტ ფერმერს მოჰყავს. ამ მეთოდით დამუშავებულია 250 აკრზე მეტი ფართობი. ჩვენ ვხედავთ ფერმერთა მზარდ ინტერესს, ისინი გაცილებით მეტს აწარმოებენ ბევრად ნაკლები დანახარჯებით. ფაოს მხრიდან ჩვენ სრულ მზადყოფნას ვაცხადებთ მდგრადი პრაქტიკისა და კლიმატგონივრული სოფლის მეურნეობის პრაქტიკის პოპულარიზაციაში, როგორიცაა ნიადაგის ნულოვანი დამუშავება. ეს მიმართულება თანხმდებაში ევროკავშირის მწვანე შეთანხმებასთან, რომელსაც ევროკავშირი ხელს უწყობს როგორც ევროპაში, ასევე მთელს მსოფლიოში. ევროკავშირი და ფაო ემპარდის მესამე ფაზის პროექტის ფარგლებში საქართველოში საკონსერვაციო სოფლის მეურნეობის სადემონსტრაციო ნაკვეთების მოწყობას უკვე 2 წელი ახორციელებენ. 2019 წლიდან დღემდე პროგრამის ფარგლებში თანამედროვე სასოფლო-სამეურნეო მეთოდებში 1000-ზე მეტი ფერმერი გადამზადდა. საქართველოში 80-ზე მეტი სადემონსტრაციო ნაკვეთი მოეწყო და 10 ფერმერული საველე სკოლა შეიქმნა. ხოლო რაც შეეხება ფინანსურ მხარეს, ფერმერებს ევროკავშირის პროგრამის დახმარებით 3 მილიონ 100 000 დოლარის ღირებულების 160 გრანტი გადაეცათ.